ხელშეკრულება საქართველოსთან, მმართველი პარტია არჩევნების წინ მოსახლეობას, უმუშევრობის განახევრებას, საყოველთაო დაზღვევას, ათას ლარიან ვაუჩერს და გაორმაგებულ სოფლის მეურნეობას პირდება. დოკუმენტს ხელს მიხეილ სააკაშვილი და ვანო მერაბიშვილი აწერენ. ანალოგიური ხელშეკრულება ნაციონალებმა ამომრჩეველთან 2002 წელსაც დადეს. მმართველი პარტიის 10 წლის წინანდელი დაპირებები კი ასეთი იყო: უფასო მგზავრობა პენსიონერებს და სოციალურად დაუცველებს, მიწისძვრით ყველა დაზარალებულის კომპენსაცია 1 წლის ვადაში, ყოველგვარი მშენებლობის აგრძელვა მწვანე ზოლში, ყველა მშობიარისთვის 100 ლარის გაცემა იმ დღესვე, ასევე ყველა მოსწავლის სახელმძღვანელოს ხარჯის 50%-ის დაფარვა ბიუჯეტიდან. ხელშეკრულებაში თბილისთან დიდი ასოებით გამოყოფილია ფრაზა: არ დავუშვებთ გაზისა და წყლის ტარიფის ზრდას. ჩვენი დაპირებები სრულდება. მე მგონი ერთი რამეში მაინც დავარწმუნებთ ადამიანები. პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა საქართველოსთან ხელშეკრულებას ხელი უკვე მოაწერეს. ნაციონალური მოძრაობის ერთგვარდიანი საპროგრამო დოკუმენტი სოციალურ-ეკონომიკურ დაპირებებს მოიცავს. ხელშეკრულებაში ჩადებულ ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტზე, უმუშევრობის დაძლევაზე, მიხეილ სააკაშვილმა გუშინ მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ისაუბრა. ეს ტექნიკუმიც და ეს სამინისტროც ემსახურება ძალიან მარტივ რაღაცას, რომ ნახოთ რა არის ვაკანსიები, რამა კვალიფიკაციის ადამიანები არსებობს, მიუხედავად მათი ასაკისა, თავარი ადამიანის ქვეშ კვალიფიკაცია დაიკარგა, კვალიფიკაცია გადაომზადოთ, მოვარგოთ, ჩავახუტოთ დამსაქმებელს. ერთსაათიანი გამოსვლის დროს სააკაშვილმა ძველი დაპირებები გაიხსენა. გაზი ყველა სოფელს, ამბულატორია ყველა სოფელს, ტრაქტორი ყველა სოფელს, შესულდა ეს. იმას რომ დღეს გაზი და ამბულატორია ყველა სოფელს ჯერ კიდევ არ აქვს, ნაციონალური მოძრაობის წევრები შეუსრულებელ დაპირებად არ მიიჩნევენ. სოფელი არ არის, სადაც დაწყებული მაინც არ იყოს გაზიფიკაციის სამუშაოები, აკარი დასრულებაზე. საუბარდეს დარწმუნებული ვარ, რომ საუბრობთ ეს ყველაფერი ამ ხელშეკრულების მიხედვით იქნება შესრულებული. მე როცა ვიყავი თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე, მაშინ მოვდივარ თქვენთან და ვაფორმებდი ხელშეკრულებას. და ეს ხელშეკრულება, რომ წაიკითხოთ, დღეს არის სასაცილო. იმიტომ რომ იქ არის საუბარი ძალიან მარტივ რაღაცეებს. საკრებულოს თავმჯდომარეობის დროს გაცემულ დაპირებებში, რომელზეც პრეზიდენტი საუბრობს, მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს კომუნალურ გადასახადებს. 2003 წელს თბილისთან დადებულ ხელშეკრულებაში წყლისა და გაზის ტარიფის შენარჩუნების შესახებ დიდი ასოებით წერია. ამომრჩეველთან ხელშეკრულების გაფორმება პრეზიდენტ ჯონდი ბაღათურიამ დაასწრო. პირველ ხელშეკრულებას მან ხელი სოლოლაკში დილით მოაწერა. ქართული დასის ლიდერი სააკაშვილ ძველ დაპირებებს ახსენებს. ეს არის სააკაშვილის მიერ ხელმოწერილი ხელშეკრულება პენსიონერებთან, რომელიც მან 2008 წელს პენსიონერებთან გააფორმა, სადაც ის პირდებოდა 2009 წელს 100 დოლარამდე გაზრდილ პენსიას და ეს პენსია 3 წელი გავიდა და არ გაზრდილა დღემდე. დღევანდელი დღისთვის ძალიან ახლოს არის ამ 100 დოლართან, 100 დოლარის ეკვივალენტის, ვთქვათ, ფახობრ გამოხატულებასთან. ძალიან ბევრი რამე მოხდა, იყო ფინანსური კრიზისი, იყო ომი და ასე შემდეგ, ამან გარკვეულად ზოგიერთი გეგმა შეცვალა, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ხელისუფლებას არც ერთ ვალდებულებაზე უარი არ უთქვამს. პრეზიდენტისა და პრემიერის მიერ ხელმოწერილი წინასაარჩევნო დოკუმენტი უმუშევრობის განახევრებას, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობას, სოფლის მეურნეობის ზრდას და 1000 ლარიან ვაუჩერს მოიცავს.